კონსტიტუციის 52-ე მუხლს რომ მიაჩნია რომ საქართველოს მთავრობის სტრუქტურის უფლებამოსილებისა და საქმიანობის წესის შესახებ კანონში შემოთავაზებული ცვლილებებით არსებობს საფრთხე რომ მთავრობის პასუხისმგებლობის ხარისხი დაიწევს, რაც საბოლოო ჯამში საზოგადოების წინაშე მის ანგარიშვალდებულებას დააქვეითებს. მთავრობის საქმიანობის წესი განისაზღვრება კანონმდებლობით. ადრემოქმედი კანონმდებლობის მიხედვით მთავრობის ხდომა იყო უფლებამოსილი, თუმცა ესწრებოდა 9 მინისტრი მაინც, ხოლო გადაწყვეტილების მიღების პროცესში აუცილებელი იყო 6 მინისტრის დასწრება. კონსტიტუციის 52-ე მუხლს მიაჩნია, რომ ამ ცვლილებით მთავრობა იხნის გარკვეულწილად პასუხისმგებლობას და იმსუბუქებს პასუხისმგებლობას, რაც საბოლოო ჯამში აისახება იმაზე, რომ მათი ანგარიშვალდებულება პარლამენტის საკანონმდებლო ორგანოსა და საზოგადოების წინაშე დაქვეითდება და ეს აისახება მათ საბოლოო საქმიანობაზე.